Săpăl tânzi aș iau băze bisoțe Cristie să Christmas să cutar săxși mi-gui pătica. Tum ți amas săxli nat el băcile băvut odot. Mas pinzel zinga gutodab at ara utax. Ara uprost oria mitușișe gutua. Sădat xutim tiret olvani băvșu dacuta. Romle bicuânste na xoze găcure bulit kire bodnen. Ertu tachian pitrul arți iatak ida arți ceriaus. Mati xirist umarit uima. Tiam sak utaram zime socialul pirobebze cu saubra. Mati erte dertișe mosavali socialul itahmare badam muhuțis pensia. Romelit în zimia badam opia. Ambobs rom municipalitet iskaner cera din materialul itahmare ba mim dinaret al sukwe mirebuliaus da muhuțis pensia tinas argamuitanes. Rata avadam opistuiți amlebie itat. Acut hovrop tese șuitir la celia. Rad să mutim vopt schaurup, ta sunt este tipi robebi. Tu ima ce am odis, gatale si li guacu bravo cuenit. Gagete buli. Erti o tahi guacara. Socialul dahmare basui rept marto, da? Mama tilis pensia. Bauschis kiti avatam, ca ushe chemis gabrute baus, da? Ერთი პატარა ოთახი ოჯახისთვის საძინებელიცა და სამზარეულოც. ბავშვები სკოლაში დადიან, თუმცა მძიმე პირობების გამო უჭირთ მეცადინეობა. Დედა ამბობს, რომ მის შვილებს ყველაფერი ენატრებათ და უკვირს, რომ არ მოხვდა ჯანდაცვის სამინისტროს მიერ ამოქმედებულ კრიზისული მართვის პროგრამაში. Მისი თქმით, ეს დახმარება მისი ოჯახისთვის ერთგვარი შვება იქნებოდა. Ხოლო ბოლნისის მუნიციპალიტეტის სოციალური მომსახურების სააგენტოს უფროსის განცხადებით, მათი გადამოწმება განცხადების საფუძველზე მოხდა და მონაცემების სამინისტროშია გადაგზავნილი. Განცხადებაც გადაგზავნილი გვაქვს თავისი საჭიროებებით. ჯანდაცვის სამინისტროში სამწუხაროდ ჩვენ რეაგირება, ანუ ჩვენ ჩარევა არ შეგვიძლია, საკმაოდ კომპეტენტური კომისია ზის იქ და სხვადასხვა პრიორიტეტების მიხედვით იხილავს ამ ოჯახებს, ანუ პირველ ეტაპზე მრავალშვილიანი ოჯახები ამ მრავალი შვილიდან თუ ყავთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები, ანუ ასეთ ოჯახებს უფრო პრიორიტეტი ენიჭებათ და ნახოთ ეტაპობრივად გვეცნობება, ვინ რა რიგითობით დაკმაყოფილდება ან დაკმაყოფილდება საერთოდ თუ არა. Ოჯახის უფროს ფიცრულის გვერდით მეორადი მასალით საკუთარი ხელით სახლის მშენებლობა უკვე ორი წელია დაწყებული აქვს. Თუმცა უსახსრობის გამო დღეს მუშაობა უკვე შეჩერებულია. Როგორც დიასახლისმა გვიანბო, ბოლნისის მუნიციპალიტეტის გამგებელი დაპირდა, რომ 2015 წლიდან სახლის დახურვაში და კეთილმოწყობაში დაეხმარებიან. Მიმდინარე წლის 17 ნოემბერს საკრებულოზე დამტკიცდა, რომ სპეციალურად შექმნილ მუდმივ მოქმედი კომისია შეისწავლის სოციალურად დაუცველი იმ ოჯახების პირობებს, რომ ლებიც ცხოვრობენ ავარიულ შენობებში და მოხდება სახლების რეაბილიტაცია. დაზიანების მიხედვით მოხდება ელემენტარული საცხოვრებელი პირობების შექმნა. Დაუშვათ, თუ სახურავი არ აქვს შენობას, ან კედელი დანგრეული, ანუ პრაქტიკულად ვერ ცხოვრობს ოჯახი. Ისეთი სიტუაცია, ვისაც აქვს, შეუქმნით საცხოვრებელი პირობის ელემენტარულს რა. Ახობაძეები, ვიდრე წამოწყებული სახლის მშენებლობას დაასრულებენ მანამდე შვიცულს, კვლავ ბეტონის სამაგრზე დამაგრებული რკინის ორ საწოლში მოუწევთ ძილი.